ვანო, მე ხო შეგპირდი, რომ ტელეფონიც უნდა გიყიდო. ხო. ხო გახსოვს? ხო. შენი ფულით უნდა დახადო თუ მე? რა, ტელეფონი თუ შენი ფულით თუ ტელეფონი მე ჩუქნი ჩემსგან, ძმა. აი. ტელეფონი მე ჩუქნი ჩემსგან და ნომერი წამოდი ვიყიდოთ ახლა. წამო. წამოვყე, რა. შენ ხო იცი სადაც არის? ხო და წავიდე. სად რომელ მხარეს უნდა წავიდეთ ჩვენ ახლა? ტელეფონი? ნომერი რო ვიყიდოთ? ნომერი აქ არის. წამო. ვანო. ვან. ეგ შენი ძმაკაცია მამუკა? ძინავს მახმელაზე არის, ხო? ვანიურ. აჰა, ახლა უკვე ნომერიცაც გაქვს, არა? გიხარია ახლა თუ არა? ხო, მაგრამ აწიე თავ ერთი ჩვენ მომხმარებელს და უთხარი როგორ რა ხარ? ამდენი ხანი რო არ მინახი ხარ. აი ეს ნომერს მოგცე მე რა. ეს ნომერი რა. ხო, მე რო ჩავიწერო, ხო უნდა ვიცოდე მე შენი ნომერი, მე თუ არ ვიცოდებ შენი ნომერი მაშინ როგორ უნდა ისაუქნა? ანუ და მადლობა სად არის ვანო? მადლობა. და ჩვენ მომხმარებელსაც უთხარი, მადლობად გაიხარე. გაიხარე, გაიხარე.